მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ ადიგენში საგამოფენო სივრცის და ტურისტული ცენტრის მოწყობა იგეგმება. Გარემოს დაცვითი სამართალ დარღვევების სამცხე ჯავახეთში და ქვემო ქართლში. Ადიგენის მერია საგამოფენო სივრცის და ტურისტული ცენტრის მოწყობას გეგმავს, რისთვისაც ბიუჯეტიდან 350.000 ლარამდეა გათვალისწინებული. ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვების ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. Სატენდერო დოკუმენტის მიხედვით, შენობა თამარ მეფის ქუჩაზე ცენტრალური სკვერის მიმდებარე დაშენდება. Ამავე დოკუმენტის მიხედვით წინადადებების მიღება 27 თებერვალს იწარმოებს. Სამუშაოების შესრულების ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან 2 თვეა. 2023 წელს სამცხე ჯავახეთში 786 გარემოს დაცვითი სამართალ დარღვევა დაფიქსირდა, ხოლო ქვემო ქართლში 836. ინფორმაციას გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ავრცელებს. ამავე წყაროს ცნობით, გასულ წელს საქართველოს მასშტაბით ჯამში 12.772 გარემოს დაცვითი სამართალ დარღვევა გამოვლინდა, მათგან 525 ფაქტი სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. Მეორე ზამთარის სრულმასშტაბიან ომის პირობებში ვრცლად გიტოვებთ სტუდია ვაშინგტონს მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვეთ ჩვენს ვებგვერდს talktv.gr და Facebook გვერდს talktv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ბედნიერ საღამოს გისურვებთ. Ukraine's energy infrastructure is the most important thing in Russia. The official report is that the Russian infrastructure is not a good thing. Millions of Ukrainians are using electric energy and gas to get the energy. Oleksandr Harchenko, Ukraine's energy industry is the center of the director of the Ambobs. Temperature is the most important thing in Russia. Ფიქრობ, რუსეთის ძალები თავისთვის ხელსაყრელ დროს ელოდებიან და შეერათ, რომ ეს დრო ცივი ზამთარი იქნებოდა. ისინი ელოდებიან ზამთრის მართლაც ძალიან ცივ პერიოდს იმისთვის, რომ ეს თავდასხმები განაახლო. Harchenko ფიქრობს, რომ უკრაინამ გასული ზამთრის გაკვეთილი კარგად ისწავლა. ჩვენ გადავრჩით და ეს დრო ორ ზამთარს შორის, ეს 7 თვე იმისთვის გამოვიყენეთ, რომ ჩვენი სისტემა აღგვედგინა და ძალიან მნიშვნელოვანი ყურადღება მიგვექცია ფიზიკური უსაფრთხოებისთვის, საჰაერო დაცვისთვის და მოსახლეობისთვის სერვისის მიწოდების შესაძლებლობის აღსადგენად. Ukrainis udidesi energomtsarmoeblis energoatomis prezidenti ambobs, rom kveqana mzadaa energiis sruli simzlavrit tsarmoebisa da miçodebistvis, miuxedavad rusuli raketebisa. ჩვენი ცხრავე დანაყოფი ენერგოსისტემაზე მუშაობს, გავზარდეთ ამ დანაყოფების უსაფრთხოებაც, მათი ფიზიკური დაცულობაც. Კოტინი ამბობს, რომ ომის პირობებში უსაფრთხოების კონკრეტული ზომების შესახებ საუბარი არ მიაჩნიათ მიზანშეწონილად, თუმცა ამერიკის ხმასთან საუბარში ხსნის, რომ დაუყოვნებლივი საჭიროებების გარდა კიევმა გრძელვადიანი ენერგო უსაფრთხოების სტრატეგიის ამოქმედებაც დაიწყო. Ქვეყანას რუსეთის ატომური ენერგიისგან სრული დამოუკიდებლობა სურს. Საუბარია საბჭოთა პერიოდის VVER-440 ტიპის რეაქტორებში გამოყენებულ ბირთვულ საწვავზე. სექტემბერში პირველად ერთ-ერთ ასეთ რეაქტორში უკვე ამერიკული ელექტროკომპანიის საწვავი გამოიყენეს. კიევი უახლოეს მომავალში ამ საწვავის სრულ ჩანაცვლებას გეგმავს. ევროპაში ასეთი სულ 16 რეაქტორია. ყველა მათგანი რუსულ საწვავზე მუშაობს. ჩვენ კი ზოგიერთ მათგანში უკვე დავიწყეთ ვესტინგჰაუზის საწვავის გამოყენება. Სანამ უკრაინა რუსეთისგან სრულ ენერგო დამოუკიდებლობაზე გრძელვადიან ნაბიჯებზე მუშაობს, სპეციალისტები ამ ზამთრის გამოწვევებს უმკლავდებიან და სისტემას რუსული იერიშების განიცავენ. ანა ჩერნიკოვა, ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა. Oh,